წინაპართაგან წავიდა ყველა სხვა ხალხის ისმის აქ ჟრიანული მომწყურდი ეხლა ისე მომწყურდი ვით უბინაოს ყოფნა ბინაში ღმერთო როგორ მოხდა წვიმა მოსისხარი თითქოს შეუწყვეტი კუპრის ნაკადი აღარ გათენდება ღამეს საზისღარი რომელი საათია რომელი საათია ჯვარსაცვი თუ გინდა საშველი არ არის არ არის არ არის არ ვიცი ეს გზა საითკენ მიდის და მაინც უნდა ამ გზებს გავუდგე ტოტებს ქარისას გადახვა მარტი ბახში შეშლილივით კვდება თებერვალი გახსოვს ტოტი ქარისა აქანებდა მთვარესა მიხრის დალალ გადაყრილი დოვინ დოვენ დოვლი ფრთები ფრთები გინდა კიდევ ფრთები გვინდა ლექსთა შეჯიბრებაზე მხოლოდ ინტეგრალები ცხენთა შეჯიბრებაზე ისევ ლურჯა ცხენები როგორც ნისლის ნამქერი ჩამავალ მზით ნაფერი ელვარებდა ნაპირი სამუდამო მხარეში არ ჩანდა შენაპირი ვერ ვნახე ვერაფერი სამუდამო მხარეში მხოლოდ სიმწუხარეა ზინავთ ბნელ ხვეულებში გამოუცნობ ქიმერებს როგორც ზღვის ხეტიალი როგორც ბედის სტრიალი ჩქარი გრგვინვა გრიალით ქრიან ლურჯა ცხენები წინ მეტლე ეგ ცხენები გააქანე გააქანე სურსრო ერთხელ კიდევ ვნახო გაზაფხულის მთელი წყალი წვიმის წვეთები ხშირი წყდებოდა როგორც წყდებოდა გული და მე ავტირდი ვით მეფე ლირი ლირი ყველასგან მიტოვებ